Amido gogutil qi gavagzelt kodze mushaoba, pirvelik sheutsvalot character controller-is sakheli, radgan mskavs komponenti imis ukve aqs, marjina gilakir name. Da davatserot character controller-ak daakliket, monishnuli khasumteli 2 da d, 2d apply. Da sheutsulis tlianat sakhels. Qolaperze. Файлзец და სკრიპტში თუ გამოყენებული. შემდეგ შეგვიდა ახალი მეთოდი update-ის ტაბლა, რომელსაც ავკლიფოთ უბრალოდ onCollision. onColl და ავირჩიოთ onCollision ერთად და ვაჭიროთ tabs და ავტომატურად შეექმნა მთლიანი მეთოდი. აქ უნდა ჩამოვიტანოთ is grounded true, უდრის true-ს. აქედან წავშალოთ ეს ღირებულება. აქედან წავშალოთ. მოკლედ ამ კოდის გამოყენებით, როდესაც ჩვენი პერსონაჟი რაზეც არის ეს სკრიპტი მიმაგრებული, შეეხება ნებისმიერ კოლაიდერს, შეიძლება ახტომა. მაგრამ თუ დატოვებს ის კოლაიდერს, ანუ ახტება, ან გადავარდება სადმე, ახტომა უნდა გაუთიშოთ. ამისთვის შევქნათ ახალი მეთოდი, რომელსაც დავარქმევთ onCollision exit. onCollision exit 2D ტაბი იგივე ნაირად შეიქმნება ახალი. დავაკოპიროთ ეს, უბრალოდ აქ დავწეროთ false. მოგეთ პირველი კოდი კოლაიდერთან შეხებისას ახტომის საშუალებას მისცემს, ხოლო მეორე კოდი პირიქით წაართმევს ახტომის საშუალებას. გავხსნათ თამაში. ჩავრთოთ. წესით ახლა უკვე უნდა შეეძლოს ახტომა, რადგან ეხება კოლაიდერს. როგორც ხედავთ, ხდება და თუ ჰაერშია space wager, მაგრამ მეორეთ აღარ ახტება. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყველა შემთხვევაში არ გამოგოდგება დროთა განმავლობაში. შევცვლით ამ ახტომის სკრიპტს ისე, რომ ground check-იც გამოვიყენოთ, მაგრამ მომენტში არ გჭირდება. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.